ამ ვიდეოში 4 კრეატორი და 4 გამომწერი საკუთარ შესაძლებლობებს საკალათბურთო ჩელენჯებში გამოცდიან. ამ ყველაფრის შეფასება კი ჩვენს ძალიან კომპეტენტურ ჟიურის ევალება. 8 მონაწილე, 6 ჩელენჯი და 1 გამარჯვებული. ნახოთ, ვინ შეძლებს სახში ტრიუმფატორის როლში დაბრუნებას. სხვათა შორის საქართველოს ბანკი გახდა ჰამაკის გენერალური სპონსორი და მინიმუმ 1 წლის განმავლობაში შევეცდებით საერთო ერთობლივი ძალებით ჰამაკის გამომწერები მოვამარაგოთ საუკეთესო კონტენტით. ახლა კი გადვიდეთ ვიდეოზე. ჩემს უკან არის 8 რჩეული ადამიანი, 3 კრეატორი არის აქედან, 1 დაბადების დღე აქვს, ბატონ რობერტ გეთაყვათი იცნობ თქვენ, მაგრამ ესე იური კობახიძეა და 4 გამომწერი, რომლებიც საკალათბურთოსავით რაღაც ჩელენჯებში შეეჯიბრებიან ერთმანეთს. პირველი ჩელენჯი არის ესეთი რა, ბურთს დადებთ, 12 წრეს დაარტყავთ ბურთს და შემდგომ შერბი ხარ და 3 წამიანი უნდა ჩააგდოთ. ვინც ვერ ჩააგდეს, მოკლედ გავარდება. 1 ადამიანი დაგვემშვიდობება ყოველი ჩელენჯის შემდგომ. ფორმები ხო კარგად გაქვთ? ორიგინალია რო იცოდეთ. დაიწყო მათში. პირველი კონკურსანტი. თუ ვერ ჩააგდებს, ოცაჯიბანია საკეთებს შენ. 11, 12, წავიდა. ნახოთ. ჩააგდეს, ვერ ჩააგდეს. და პირველი გოლა ხო გითხარით, მარტივია თქო. ვერ ჩააგდეს. ხო ის ფარია და იქ უნდა ჩააგდო, ნანუ. ჩააგდო. ხო. შემდეგომი არის ბენო, როგორც იცით, ტიკტოკერი. როგორც ვიცი, ბენი ჰოკეიდან გადმოვიდა. კი, და ძალიან ბევრს ვუატავობდა, რომ კალათბურთში ძალიან მაგარი ტიპი ვარ და საკალათბურთო კონტენტსაც საკეთებს ასე თუ ისე. ბენო, დავიწყეთ. ბენთემს გაუჭირდება ამ ფეხსაცმლით. ჩემი აზრით ძალიან გაუჭირდება, ეხლა გაიქცევა. რამდენჯერ ტრიალებ? ხო იცი, უნდა ისრო. წავიდა. ოპა! ბრავო. შემდგომი არის იური. ეს რობერტ გეთაყვანა არის? კი ბატონო. ფეხები უცურავს და ბოტასები ხო არ ვათხოვოთ. 10, 11, 12, წავიდა. აუ, როგორ აიგდო ხო არ გადაო. დავით ნადარაია. მე მგონი ბურთსაც საუბრო დაეხვა. 11, აი. და შემოტრიალდი 12. კაი, წადი. ჩაითვალა? ეცვლება, იმიტომ რომ ნასვამი მოვიდა და მაინც რომ დაგვაფასა და მოვიდა, ძალიან სასიამოვნოა. წავიდა. 1. ჩემი ვერ შეძლებს რომ თავი გაართვას ამ დავალებას. მიდი. არ გაჩერდე. არა, აშკარად ტაქტიკა აქვს, ნახე. ოპა. და პირველია. ხო, ნუ სამწუხაროდ გამოვიცანი რომ ვერ ჩააგდებდა. აბა ეს იგივეა? არა, სხვა. შემდეგი იქნება საბაიჭკიტიძე. მეგონა რომ იგივე ტიპი გამოვიდა, რომ იცი. ძალიან ნელატრი. შეიძლება აღარ ჩავთვალო, ძალიან ნელატრია. ჩქარა, 10 და 2 10. ჩქარა. ურჩი არის. არა, ნელიტრიალი იყო. კაი, ლევანს უყურე კვარაცხელს. ყოჩაღ ლევან. კაი, ნელა. 9, 3, 10, მიდი აჯობე. 11. და 12, წაიღე. ჩქარა. ვალე. აი შეიძლება გითხარი რა. ითლება. ჩაითვალა, ჩავარდი. ბრავო. ეგრე მოსვლა ჩავთვალოთ? სანა არის ჩვენი შემდეგი მონაწილე. ჩემი აზრით გულია ერევა? 11, 12, წავიდა.
8 უნდა სცადოთ და ვინმე კიდე თუ ვერ ჩააგდებთ, მე ჟიური გადაწყვეტს, ვინ იყო ყველაზე სუსტი პერფორმერი. მეორეც და არის? დიახ, წავიდა, ჩხეი. ცოტაღა დარჩა, 6, 7, 8, წავიდა, ჩქარა. ეხლა 8 იყო? აიმე. ეს ხო ერთი და იგივე ტიპია. ანუ ეს ერთი და იგივე მონაწილეა, უბრალოდ წერს სიზმრით რო გამოდის. კაი, ეხლა რაც არ უნდა ხდა ჩააგდოთ ხო ვიტყვი. წავიდა, შეგილია საბა, შეგილია. ვიდე საბა. გავარდა, საღო. გავარდა. ეხლა თუ ვერავინ ვერ ჩააგდო, ეხლა აგდებთ მე ჟიურის წევრები. ლევან. წავიდა, შეგილია ჩააგდო, გაინაგდო. აი, 1-10 მივცეთ თუ ჟიური გადაწყვეტს. არა, ჩვენ ავირჩიოთ. ეხლა დაგისმენთ ჩვენი ჟიური. ეს არის შემთხვევითობის პრინციპი. თქვენზე არაფერი არ იციან, ერთი იცის რომ საბა ხართ, მეორე დავით. ზამთარში თუ რომელიმე ხართ დაბადებული სამწუხაროდ დაგტოვეთ. არა. არც ერთი არ არის ზამთარში. მარტში თუ ხართ დაბადებული რომელიმე თქვენი დაბადების თარიღს თუ სამიანი ურევია გავარდით. თუ ხართ დაბადებული ზაფხულში დარჩებით. კარგია. ზაფხულში ხარ დაბადებული? საბამ დაგტოვა. ჩემმა ფალავანმა შეეძლო რომ მოეთხოვებინა მეგობრებო, მაგრამ არ მოითხოვა. კარგი, ტაშეთ გავარდით. აპლოდისმენტები, რა თქმა უნდა. მადლობა. გილოცავთ მეგობრებო, თქვენ გადალახეთ პირველი რაუნდი. თქვენ დარჩით 7 ადამიანი, 7 ადამიანი დარჩით. 7 ნივთი არის ახლა ჩვენს ჯადოსნურ იღბლიან ბორბალზე. აქედან ერთ-ერთი არის მხოლოდ ბურთი. დანარჩენი არის ბურთის გარდა სხვა ნივთი. მოდი ჩხეითი დავიწყოთ. ჩხეი, მოდი გავხედოთ ჩვენს ეკრანს. აი როგორც იქნა ჩვენი დროც მოვიდა, დილის 8 საათიდან ამ green screen-ზე ვდგავარ, მაგრამ ვერ ჩავერთე ვერანაირად და პირველი მონაწილე ვის ბედსაც crazy ბორბალი გადაწყვეტს არის ჩხეი. მოდი ვნახოთ. ბუმერანგი. გილოცავ. ეს არის მრავალფერი ბუმერანგი ქვია, ნაირფერი ბუმერანგი, რომელიდან შეგიძლიათ ერთ-ერთი ყველაზე თქვენთვის უპრიანი რომელიც გამოირჩიოთ, შეეჩვიოთ და სამკულიანი კი არა საჯარო მოსულა ისო. წადით შეეჩვიოთ. მომბრძანეთ თუ შეიძლება. მეორე მონაწილე კი არის ლევან კვარაცხელია, იგივე რობერტო მავანი. მოდი ვნახოთ. ბათინკი, გილოცავ ლევან. აბა წარმატებები ლევან. ფეხსაცმელიო. თუ შეიძლება ეს არის ფეხსაცმელი, რომელთაც მოგიწევთ საჯარიმო სროლა. არა, ანუ თუ დაინახო ახალი არავითარ შემთხვევაში არ არის. ბატონი იური მოვიდეს ახლა. იურ გილოცავ დაბადების დღეს, მოდი ვნახოთ crazy ბორბალი რას გაჩქებს დღეს. ბურთი იურ, ამაზე კარგი საჩუქარი ალბათ დღეს შენ არ მიგიღია. აბა წარმატებები. ბურთი, გილოცავ. შენ მართლა ხდება სურვილებით მეგობრებო რა. აი ეს არის შენი ბურთი, წადით შეგიძლიათ შეეჩვიოთ. არ ითვლება, ნადგურ. თუ შეიძლება რომ ეს არის დავით ნადგურბაია. მოდი ვნახოთ ნადგურას, რას გადაცემს crazy ბორბალი. ზეხვი ნადგურ, ზეხვი გილოცავ. გემიევად. თქვენ ბედად ხდათ კალბასი, რომელიც უნდა ჩააგდოთ ფარში. ბატონო გიორგი, სანაცე. მეხუთე მონაწილე, სანა. მოდი ვნახოთ. ბავშვი სანა, დიდი გოგო გაგეზარდოს, გილოცავ. ბასტო ეხლა ხსნის ჩემ ბავშვს. ეს არის ბავშვი. დარჩენილი არის კომბოსტო და ტუალეტის ქაღალდი. ტუალეტის ქაღალდი და ეხლა ხან თოჯინა გათამაშდა. მოდი ვნახოთ დავით რა ამოვა შენს crazy ბორბალ baby ბორბალში. კომბოსტო დავით, კომბოსტო, ის კომბოსტო, რომელშიც მე მიპოვეს. შენ კომბოსტო ხვდა წილად. თუ შეიძლება კომბოსტო მიროიან. კომბოსტოთი არ მგონია ვარჯიში მოახერხოს ამ ადამიანმა, იმიტომ რომ შეიძლება კომბოსტოთი ტოლმა გააკეთოს უბრალოდ. ბენო, შენ დატრიალება ნამდვილად აღარ გჭირდება, მეგობარო, შენ ამოგივიდა ტუალეტის ქაღალდი და კი იცი რას უნდა გააკეთო, დროებით და წარმატებები. აუ, ვაზის ფოთოლით. საზაფხულო ტოლმას რო ეძახიან. საზაფხულო ალბათ. მარტო ბრინჯით თუ ხორცი. და თქვენ დაგჭირთ ქაღალდი. ყველაზე მეტად მიყვარს ვაზის ფოთოლში ტოლმა. ჩემთან ასოციაციაშია და ძალიან გამიხდა. ემიძლია სნექივით ვჭამო რა, ვისაც არ გიყვართ ვაზის ფოთოლში ტოლმა, აუცილებლად გასინჯეთ, აი პროსტა შეჭამთ. ოპა, იწყება. მიდი. თოჯინა.
დაიჭირა კიდეც. გმირი ხარ სანაკ. მამანის ვასროლინოთ სანას ფეხსაცმელი. შემდეგი ფეხსაცმელზე გამოვა ლევან კვარაცხელია. ლევან კვარაცხელია ჩემი აზრით ეხლა ყველაფერს და ყველაფერს ააცილებს ბატინგს. მაგრამ არა უშავს, შეიძლება მეორეცდაც ხონდეს. ლევან ეგრე არა, პირიქით დაიჭირე. არა. ესე დაიჭირე. ცხვირით დაიჭირე. კაი, ეგრე ვაფშე ყველაფერს ააცილებ. 1 2 3. ფაიმე! ბენი, ხაზი. ხაზი უკან. და სამწუხაროდ წააგო. ნახოთ აბა იური. გაი ხა კომბოსტო, მე შენი მჯერა. კომბოსტო ძალიან საინტერესოა. ლევან, კომბოსტო უნდა ედოს თავზე და თვითონ თავი აღარ ქონდეს ეხლა. როგორც იცით, საქართველოს ბანკი საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრების სპონსორი არის. გაი ბუმერანგი შემდეგი, ჯერჯერობით მარტო ვის აქვს ჩაგდებული? მარტო ბავშვია ჯერჯერობით ჩაგდება. მიდი ჭხეი. ვაიმე. ვა, აი მე ზეხვი მაინტერესებს. ლევან, კომბოსტო გაქვს, კალბასი გაქვს. არ საიდან ჩდება და ნიუთებს იჭერს. ეხა ტოლმა უნდა გააკეთო. სანას გარდა ვერავინ ვერ ჩააგდო. მოდი კიდევ ერთი წრე დავარტყათ ეხა. და შემდგომ ჟიურის გადავაწყვეტინოთ ისე. მიდი, თუ ჩააგდეთ. რწმენა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თუ დამოღამებული გაქვთ UFC-ში, ვისაც სწამს, ის უფრო ბევრჯერ ხდება ჩემპიონი, ვიდრე ვისაც არ სწამს. ამიტომ რწმენა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩააგდო! ბრავო! ანდერდოგი. ბენო! საგოლ, მოიტანე. კომბოსტო. მიდი ჭხეი, შენ ყველაზე რთული ნივთი გაქვს. ვაიმე! გურთი ჩააგდე, არ შეგვარცხინო, გურთი ჩააგდე ბიჭო. ნუ ფარს გააკეთა. და კალბასი ნახოთ რას იზავს. ალბას! ზეხვი და ვაიმე! ეხა გადავალ მე ჟიურისთან და გადაწყვეტენ კიდევ ერთი შანსი მივცეთ თუ უბრალოდ კითხვები დაუსვან რამე. ჩემო საყვარელო კუმირება ეს კალბასი გინდა და თქვენი. კი ბატონო. თქვენზეა გადაწყვეტილება. კიდევ ერთი შანსი მივცეთ თუ კალბასი და კომბოსტო დარჩნენ? კალბასი, კომბოსტო, ბუმერანგი და ბურთი. კალბასი, კომბოსტო, შანსი უნდა მივცეთ და მე უკვე გადავალთ ჭამაზე და ნივთებიც აქვს, ვინც ბოლომდე შეჭამს. ჩაგდო. ბრავო. მოწინაძე ზაფხულში დაიბადე გადარჩა. და ჩაგდო საგოლს მაუ. და კომბოსტოა შემდეგი მონაწილე, რომელიც ჩააგდებს. არა. ცოტა დააკლდა. ბუმერანგი ისვრის ეხლა. და ვაიმე! ძალიან ცოტა დააკლდა და ვერდიქტის ადგილას რო გადმოინაცვლოთ. თუ რომელიმეს ყავთ ძმა, სამწუხაროდ გავარდით. დედს. ვა, საინტერესო. თუ რომელიმეს ყავთ შინაური ცხოველი, კატა, გავარდით. არა. თუ ბოლო 6 თვის განმავლობაში სტომატოლოგთან იყავით, წააგეთ. არ მატყულებთ. თუ რომელიმე 15 წლამდე დადიოდით კალათბურთზე, წააგეთ. ორივე? რა თქმა უნდა. ორივე წააგო? არა, უნდა გააგრძელო. თუ თქვენი ანალიზის პასუხი TSH-ში ჰორმონის 3.5-ზე მეტია, გავარდით. არიცით? არიცი. მაშინ გავარდით. ორი. თუ გინდა, თუ ეძებ, თუ ინდომებს ბავშვი. კარგი, რომელიმეს თუ ყავს და, მაშინ გავარდა. გამყავს. ხეი, ეგრე ხდება ძმაო, აი 6 რჩეული დარჩა, იმ რჩეულთაგან, რო ვარჩეულიდან ვინც აქ მოვიწვიეთ, ერთი გავარდა კრეატორი, ერთი გავარდა გამომწერი. შემდეგი ჩელენჯი არის ესეთი, ქონო დაგისვამთ კითხვას, კალათბურთთან დაკავშირებით, პირველი ვინც გასცემს პასუხს, მოტრიალდება ისვრის, თუ ჩააგდო, ესე იგი გადასულია შემდეგ ტურში. ვის აქვს საქართველოს ნაკრებში ყველაზე მეტი ასისტი? შინცად.
პირველი იყო ეგ ადამიანი. სწორია. ნადგურა ისვრის თუ ჩააგდო გადავიდა შემდეგ ტურში. და პირველი საღოლ. მოდი. ვინ არის დღესდღეობით საქართველოს ნაკრების ყველაზე მაღალი კალათბურთელი? ერმადინი, გიორგი სანაძე. და ვოიბე! ანა გილოცა. 21 საუკუნეში ყველაზე მეტჯერ რომელმა ნაკრებმა მოიგო ევრობასკეტი? ესპანეთი? ესპანეთი იყო სწორი პირველი შენი ყავით. ახლოს იყავი ცოტა ადრე რო გეთქვა. ლევან, გეთქვა მალე. უბალეში კოთრო ჩააგდო საბა. მოდი აქე. არ მაზავენ ეს ბიჭები. ზოგადად ევრობასკეტზე საუკეთესო მეკულე ვინ არის? დონჩიჩი? არა. მინიშნებას მოგცემთ და ესპანელია. ესპანელია? მე ვიცი. გასოლი. რომელი? პაუ გასოლი. სწორია. მიდი. ბენო და ჩააგდო ბენომად. და რობერტ გეთაყვა და რობერტო მამანი დარჩნენ ერთმანეთის წინააღმდეგ. რომელ გუნდში თამაშობს სანდრო მამუკელაშვილი? ხშირად არის ხოლმე ამერიკაში ტორნადო და რაღაცა. ტორონტო? სწორია. უნდა ისროლო თუ ვერ ჩააგდა კიდე გრძელდება. და ნახოთ მამანი იქნება თუ არა ის ადამიანი რომელიც და არ იმაზება და დაგემშვიდობებით ჩვენ გადავინაცვლოთ შემდეგი ჩელენჯში. მოკლედ გილოცავთ მეგობრებო 5 დარჩით, რას ნიშნავს 5-ო დარჩით რა? ყველას გექნებათ 2-2-იც და რო თქვენი საუკეთესო სროლა ან საუკეთესო მანევრი ან საუკეთესო რამე ანახოთ ჩვენს ჟიურის, ჩვენ 2-იც დაგექნებათ, ჟიური დაგიწერთ ორივეჯერ ქულას, მაგრამ საუკეთესო შედეგი დარჩება თქვენ. ყველაზე დაბალი შედეგი ვისაც ექნებათ, ჩვენი ჟიურის გადაწყვეტილებით დატოვებს ჩელენჯს. ნადგურ, ბატუტი ხომ არ გჭირდებათ? ჯერ. კარგით. ქულა რო შემოაბრუნო და ანახოთ კამერას თუ შეიძლება. 3, 2. წავიდა, იგივე საკეთებს გონი არ ნებდება და ჩააგდო, მაგრამ რამდენად ლამაზი იყო, რამდენად მომხიბლე, რამდენად ეგზოტიკურია, დარწმუნებული არ ვარ, იმიტომ რომ ამას ალბათ ბებია ჩემიც გააკეთებდა ცოცხალი რო იყოს. მემზად ვარ. მეც. თუ შეიძლება ქულა გვანახეთ, 11 ქულა არის ნადგურას მაქსიმუმი. გიორგი სანაძე. ოპა, რას ჩადის? ვერაფერსაც ვერ ჩადის. ეს აი, საერთოდ. კარგი, მისაღებია. იგივეს გაკეთებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩააგდებს ალბათ, ხო? და ჩააგდო. არა, რას ფიქრობ? როგორი? კაი იყო, მეორე პირველს ჯობდა ძაფიდო. მე აქეთან პუტკუნა ჟიური უფრო მომწონს, უფრო კომპეტენტურს გავს, არა? 11.1 გამოდის, ხო ესა? არა, 2, 11.2. ეს გამოდის 10.2. ბენი, შემდეგი შენი სრე? შემდეგ მე ვისვი და მე ვითხოვ ბატუც, მაგრამ ბატუტთან ერთად მე ვითხოვ ლევან ყვარეთელიას ბატონს. ვაიმე, აქ რა შეიძლება დატრიალდეს? ცეცხლის დანთებას აპირებს? აქ რაღაც სიგიჟეები მოხდება, გიო. ვაიმე! ძალიან დიდ სიმაღლეზე ახტა. ქულები დაწერეს 5. ხედავ, ჩაგდების გარეშე გაჯობა ბენი. და ხჭანდაბა, მაგრამ მაინც გადასულია შემდეგ ტურში. იგივე 4 და 8. ფანტაზია დაგიფასეს მაგას ფიქრობ? მე მაგას ვფიქრობ კი, რომ კრეატივი დამიფასეს და აი როგორი ასაწევია ეს თავი, ხო რომ? ეგ ერთი და მეორე ამ ხელა ადამიანს მოზუთხულ ადამიანს რო ახტები ცოტა რთული არის. და ბურთიედო მუცები კიდევ უფრო მაღალი იყო ეგ რა. სადვარ? ვაიმე? ვაუ! არ გამაგიჟო! ფეხბურთი კალათბურთი შეურია ერთმანეთს და რას იზამს ჟიური წარმოდგენაი არ მაქვს. 7-5 უკვე გილოცავ შენ შემდეგ ტურში ხო? არა უშავს, წავედით და მაინც ვერ ჩააგდა, მაგრამ სანას მაინც ჯობდა. კალათბურთმა დაკარგა სახე ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ბურთი ჩაგდება, რაც არის თავარი კალათბურთში არ ფასდება ჟურის მიერ, მაგრამ რას ვიზამთ, რა ვქნა, რომ გახედო 5.5, 4.5, მაგრამ მაინც სანაზე მაღალი ქულა აქვს და გადავინაცვლოთ ერთადერთ შანსთან, სანაძის ერთადერთ შანსთან, რომელმაც შეიძლება შესაძლებელია ნაკლები ქულა დააფიქსიროს. ვაიმე. აი ეგრევე ჩააგდო. ეს არის ძველი სკოლა.
მე არ ვაჩვენებ, რომ ჩემი მიხედვით არ დაწევს. შონზიკ. მე მეგონა რომ თამამი ბიჭი იყავი. ნერვიულობენ ხოლმე ეს. 5, 6.5. აი მეორე ტრიკშოტიც მაინც ვნახოთ. კარგი, რაღაც სიგიჟეს ვთავაზობს აქ. მე ერთი სული მაქვს ვნახო, რას ამზადებს. ქსანა გავარდა 10.2 ქულით, რომელიც არის ყველაზე დაბალი დაფიქსირებული შედეგებიდან. მადლობა ყველას. მინდოდა ფინალს მიმეღო მონაწილეობა და ნამდვილი კალათბურთი მეთამაშე, მაგრამ სიამოვნებით უყურებთ როგორ ითამაშებენ. ცხოვრებაც ეგრეა, ხო იცი სანამ კალათბურთთან მიხოვდა უნდა იცხოვრო, რაღაც ჩელენჯები გაიარო, დაძლიო რაღაცა გამოწვევები და შემდგომ იწყებ კალათბურთის თამაში და ჩვენ ეგ კონცეფცია ვიღეთ უბრალოდ. უღრმეს მადლობა გიორგი, შეგიძლიათ დამელოდო, მალე მოვრჩები და სახლს წამიყვანო. როგორც ხედავთ, თეთრები ეთამაშებიან არათეთრებს. უბრალოდ ერთი შეზღუდვა ის აქვთ, რომ მოწინააღმდეგეზე ხარ მიბმული. თამაში მიდის ერთხულამდე, ვინც პირველ ქულას ჩაგდებს, ის გუნდი დარჩება, დანარჩენი გუნდი გამოეთიშება, ანუ ორი ადამიანი გამოეთიშება ამ ჩელენჯში. ხო იცით, თუ ახლოს იქნებით, წაქცევასთან თავარია არ გაჩერდეთ. და გააგრძელოთ. 3, 2, წავიდა. ძალიან საინტერესო თამაში მიდის, ხელს იმედი არავინ არ მოიტეხავს. წესები ამ თამაშს არა აქვს. თავარია უბრალოდ რომ ფარში ბურთი მოათავსო. ნადგურა მიდის შესანიშნავია ოთო. და გადარჩა, შავი გუნდი გადარჩა ეს მოკვდება. თეულებრივად შეიძლება რომ ხელი მოიტეხოს. ხელი შეუშალე. და კინახამ ჩაგდო მე რამდენი ვერ ჩაგდებენო არის ეგეთი ისა კალათბურთში ფრაზა? იწევს მამანი წინ ბოლომდე აწება შეიძლება აქ დაასრულო შეტევა საოცარი დაფარება აქ ძირსაქტია და არაფერი იქით გრძელდება თამაში საოცარი თამაში მიდის მეგობრებო და ვერ დასრულდა თამაში და ვაიც ვერ დასრულდა თამაში ეს რა თამაშია ეს დასანერგი სპორტია აქ მამანი პასს უკეთებდა მაგრამ არ გამოუვიდა ბენი მიიღო ის როლა მაგრამ მოგონ ბენის ფიზიკურად ვერ ხარ ტაქტიკურად სწორად თამაში მე მგონი უკვე პარას აქვს შანსი ახლა დაუფარა უნდა გამოიყენოთ ტაქტიკურად და ვაიმე რა ცოტა დააკლდა აქ ბენი უბრალოდ დაყვება მას ვაიმე შეიძლებოდა გრძელდება ისევ გრძელდება მავანი მიიღო აქ ბურთი მავანი შეუძლია აქ დაასრულოს და კარგად შევიდა და ბრავო ტატუმ ეს ორი ადამიანი გადავიდა ფინალში და ფინალი გვექნება ძალიან მალე ცოტა დავხვეწავთ ჩელენჯებს ცოტა ისეც გავაკეთებთ რომ ერთ-ერთზე შეძლონ შეჯიბრება მე და შონზიკა ისევ დავაკომენტარებთ და გავაკომენტარებთ ამ ფინალს გილოცავთ ბიჭებო გამოიწერეთ არხი დალაიქეთ ვიდეო უგულშემატკივროთ ეროვნულ ნაკრებს საქართველოს საკალათბურთო ეროვნულ ნაკრებს ევრობასკეტზე ვაჟა ვიბაზრე რო რამე ამ ვიდეოს ჩელენჯი ჩხეი ხო გახსოვთ ბუმერანგი რო ვერ ჩაგდო მე დის ყოლის გამო რო გააგდეს ჩელენჯებიდან მიდის ევრობასკეტზე თავის მაკაცებთან ერთად ოღონდ თავის მაკაცებს ყველას აქვს დასასწრები ბილეთები თამაშზე ამას მხოლოდ აქ ბილეთი ჩასაფრენი და სასტუმრო ანუ თამაშზე დასასწრები ბილეთები ვერ იშოვა მაგრამ იმის იმედად რომ იშოვიდა მაინც იყიდა ბილეთები მაგრამ ვერ იშოვა ჯერ და ეს რო გავიგეთ როგორც იცით საქართველოს ბანკი ჰამაკის გენერალური სპონსორია და ასევე მთავარი სპონსორი არის საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრების გავაცაინთ ეს სიტუაცია და ყველა თამაშზე დასასწრები ბილეთები გვაჩუქეს და ეხლა მივდივართ ჩხეისთან რომ გადავცეთ ეს ბილეთები ჩხეის გონია რომ მივალთ იქ და რაღაც ტექსტი უნდა ჩაწეროს რომ გამარჯვა მე ჩხეი ვარ და მე ვიღებ ჰამაკის ჩელენჯში მონაწილეობას მადლობა საქართველოს ბანკს და საქართველოს კალათბურთის ფედერაციას გუშინ შენ ძალიან ისე გამოვარდი რა ბუმერანგის როლა გიწევდა ხო? ხო და ბუმერანგის ჩაგდება რთული იყო და ბოლოს ვისაც ყავსო ის გავარდაო და შენ გავარდი ხო? როგორც ვიცი მიდიხარ კვიპროსზე მაკაცებთან ერთად იმათ აქვს ბილეთები შენ არ გაქვს ბილეთები ხო? მე არ მაქვს ბილეთს მაგრამ რის იმედად იყავი მე რაღაც იმედად ვიქნებოდია ვარ უფრო სწორად რავი ალბათ ვიყიდიდი რა ვერ კალათბურთის ფედერაცია და საქართველოს ბანკმა რომ გაიგეს რომ ესე ცოტა უსამართლოდ გამოვარდი თან მე რომ მიდიხარ და ბილეთები არ გაქვს
ჩვენგან, კალათბურთის ფედერაციისგან და საქართველოს ბანკისგან 5-ვე თამაშზე ბილეთებს გადმოგცემ, შეგიძლიათ წახვიდე, მაგაზე მოვედი, აქ არაფერი გადასაღები არ იყო. უბრალოდ მინდოდა რომ რაღაცა გაგვიკეთებინა, ის შესაძლებლად ჰქონდა რა. ნახოთ რა გამოვა.